Karisam Paros Motsqatili 4 ojaxi sopel Tkhilnarshi. Chvenma gadamghebma jgubma pum Murmanetis dasakhlebashis gausadlis imdgomareobarats akhaurebs atsuxebs sakutar tavze gamotsada. Ert-ert-i gza romlitats mosakhleoba Karisam Paros ukavshirdeba sheudzlebelia gadasaadgileblad gamoiqeno. Savali natsili ak 3 tvis cin ganvitarebulma mezqerma shlamis dapara. Saptxe mukhreba satskhovrebelsats. Sukhan Meskhidze da Ruslan Davitadze arqobden ratom ver mogvarda problema amdromde. Samitvia ჩამოსულია მეწყერი, ასე ჩამოსულია საშიშ მდგომარეობაში ვარ. გადაადგილება ბადიშების შვილების ძალიან გვიჭის, შიშით გძინავს. ნანული დუმბაძე სახლში ღამის გათევის ეშინია, თუმცა იმის გამო რომ წასასვლელი არც აქვს, გარემო პირობებთან შეგუება უწევს. ეზოში მეწყრული პროცესი სექტემბერში განვითარდა. აქ პრევენციული ღონისძიებების გატარება ხელვაჩავრის გამგეობას ჯერ არ დაუწყია. გეოლოგიური დასკვნის საფუძველზე ირკვევა, რომ სახლის შენარჩუნების მიზნით ტერიტორია მიწის მასისგან უნდა განთავისუფლდეს და ფერცამაგრი სამუშაოები ჩატარდეს, თანაც დროის უმოკლეს ვადაში. შაშიში მდგომარეობა, ზევიდან ქვები არის მოდის ქვეშინა, ყველა ღამეს ველოდებით, ესე იგი როდის ჩამოვა ქვა, როდის ჩამოვა მეწყერი, გაწვიმდება ძალიან დიდი წყლები გამოდის. სექტემბერში უამინდობის შედეგად უმბაძეების სახლთან მისასვლელ გზაზეც ჩამოწვა მეწყერი. ადგილობრივებს პროდუქტის სახლამდე მიტანა ხელით უწევთ. ოთხი ოჯახი ამ დრომდე გარესამყაროსაა მოწყვეტილი. სამი წელია ამ მდგომარეობაში ვართ. თავრობა ჩვენ თავრობა არ მიყვარს. სტუმარიც აღარ მოდის მოკლედ. ვალიკა და გოუწარმო 1 კილომეტრი გაატანა და გამოვა. თქვენთ რომ რაღაცა დახმარება გამიწვია. სამი თვის წინ ჩამოწოლილი მეწყლის შედეგად საავტომობილო გზაზე მიწის მასა ისევ რჩება. ჯერჯერობით აქ მუნიციპალიტეტის გამგეობას მძიმე ტექნიკა არ გამოუგზავნია. შესაბამისად ადგილობრივებს გადაადგილება კვლავ შეფერხებით უწევთ. სოფელ ხილნარში შიდა სასოფლო გზის 300 მეტრიან მონაკვეთზე მიწის მასა ბოლო 2 წელიწადში რამდენჯერმე ჩამოიშალა. ბეტონის კედლის აგება დაწყებულია, თუმცა მოსახლეობის ინფორმაციით სამუშაოები არაჯეროვნად და შეფერხებით მიმდინარეობს. ბავშვების სკოლაში გადაყვანა, სოფლის მეურნეობაში ყველაფერი ხდება, მანდარინის აგება, შეშის მოტანა, არაფერი არ ხდება. 300 მეტროს ხელი ვწიდავთ. ფქვილია თუ შაქარია თუ რა მნიშვნელობა აქვს პროდუქტია. ორი წელწადია იყო ჩამოსული აგე გზა გადაკეტილი. ერთი პარტია მოვდა, დაიწყენ, გააგდნენ წევდნენ, მერე მეორე პარტია მოვდა, გააგდნენ კიდე წევდნენ, მერე მესამე პარტია მოვდა, კიდე გააგდნენ წევდნენ. გამწვალებული ვარ, ტალახია. ვალენკის გარეში არ გეივლება. სამუშაოების გაჭიანურებას ხელვაჩავრის გამგეობაში სტიქიის მასშტაბებით ხსნიან. გამგებლის ინფორმაციით სექტემბერში მუნიციპალიტეტში მეწყერი სულ 18 ადგილას განვითარდა. შესაბამისად ნადიმ ვარჩანიძის თქმით, ამ დროის განმავლობაში პროექტების მომზადება მიმდინარეობდა. კიდევ გვაქვს ესეთი 18 ფერცამაგრი გასაკეთებელი, ანუ სტიქიის შედეგად დაზარალული ოჯახები, ამიტომ ველოდებით ამ თანხებს დღე-დღეზე გადმოირიცხება, გამოცხადდება. მე ვფიქრობ, რომ გამარტივებული ტენდერი, იმიტომ რომ საჩქარო, ესე ვთქვათ, მოსაგვარებელი საკითხია და დაიწყებთ ამ პრობლემის მოგვარებას. ხელვაჩავრის გამგეობაში გვარწმუნებენ, რომ სოფლის საავტომობილო გზა შლამისგან მალე განთავისუფლდება.